მთავარი პრობლემა, რომელიც მოსახლეობას აწუხებს, ეს არის სააკაშვილი და მისი რეჟიმი. მათ გასაშვებად აუცილებელია, რომ თბილისის მოქალაქეებმა მიიღონ მაქსიმალურად მონაწილეობა არჩევნებში. Თუ 9 მილიონზე მეტი კაცი მოვიდა არჩევნებზე, ხელისუფლება იცვლება წელსვე, ადამდელი საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებით. ეს არის 2-2-4. Აუცილებელი ჭეშმარიტება, ამიტომ ყველას მოუწოდეთ ჩვენ დღეს ამ შეხვედრაზე და მოსახლეობის მხრიდან არის ძალიან სერიოზული გამოცოცხლება. Მე ვფიქრობ, ეხლა არჩევნების ბოიკოტისკენ მოწოდების დრო არ არის, ეხლა პირიქით არჩევნებზე მონაწილეობისკენ მოწოდების დროა და პრობლემები თავში ეს ქვეყანა განახლა რომელი ერთი ჩამოგითავთ. მიტოვდგება რა ხო პრობლემები გვაქვს. ყველანაირად. ვარ პენსიონერი, არ მყოფის ფული წამისკლოთ არ მყოფის. შოქმირდა, არაფერს არ მოძებს, არაფერს არ გვისულებს. Мне придётся тизигурс. Мне димак занято важно магас хмас.